მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ, ისევ დავბრუნდი Ninja Team. ეს არის ეპიზოდი 2 და ბოლოს გავჩერდით. ხო, ეს გავაძლიერეთ ხმალი, როგორც ხედავთ. ახლა კი გავაგრძელოთ. ოკეი, კარგი, ესე იგი იქ ქვევით სუშის ქვევით რაღაცა ხატია, იქ უნდა მივიდეთ მანამდე რაღაცა ვნახეთ Dragon Horn. Dragon Horn-ი. რა ხდება აბა აქეთ? აბა რაღაცა, ვიღაცა უნდა მოვკლათ, მაგი რომ გავაკეთოთ და ხო, აი წინაზე რაზეც არ მას დახედ 1 2 3 4 რამ მას დახედეთ. იარაღია და კიდე მშვილდიაო და მეგობრებო, ხო დღეს ვაპირებ რომ იმ მშვილდზე წავიდეთ და მოდი ჯერ მარკეტში წავიდეთ და მერე მშვილდზე წავიდეთ, ჯობია ჩემი აზრით. კარგი, მოდი გავაგრძელოთ. წავიდეთ ასე. ჭამოთ. ქურდელი ვარ მარკი. კარგი. განვაგრძოთ. ობა, ის ადგილი ჩაკეტილია რატომღაც. ე წავიდეთ. ორ შვი, ობა. საჭმელს ყიდი ის? აბა რატო? ობა, კუნთები აქვს. ოპელაც. პანდა ფეის ონიგირი, ეს ბანძობა საჭმელია და ეს რაღაცები კი. საჭმელი კი ხო შენ რამე ბაზა რო ქონდეს კარგი იქნება ბაზასავით. მას მეტი არაფერი არ აქვს, რასა ტრეიდებს? აჰა, ხო აი, როგორც ვიფიქრე, ეს ტიპი ყიდის საჭმელს. კარგი, კარგი. ბოდიშით შეწუხებისთვის. აქ, აუ, რამდენი საჭმელი მაქვს ბიჭო, რაღაცებს შენახვა მომიწევს სადმე და დამახსოვრება. როგორ უნდა გავხსნო? აჰა, აქ უნდა მოსულიყავით ზუსტად. ობა, აგერა. ეს ტიპია მგონი. ნუნი ვინაა ძმა? ნუნი ვინაა? ხატია იქა? ვიღაცას დაილაპარაკება ამისთვის ვაქვთ ხო, მაგრამ ვის ეთქვა არ ვიცი. აი მოდი დავბრუნდი მეგობრებო და დიდი ალბათობით შეამჩნევდით, რომ ტექსტურები შეიცვალა და მართალიც ხართ. ტექსტურები შეიცვალა. ესე იგი ხარვეზი იყო, იმიტომ რომ მე ორიგინალური ტექსტურები მქონდა და არა ამის ტექსტურები და ახლა ჩავაგდე და ყველაფერი წესით უნდა გაკეთებულიყო. კარგი, ახლა კი შევუდგეთ, ხო, სად გავჩერდით და ამ ტიპთან უნდა დაგვექრავთა ბრონი. ოპა, ამას დახედ, რა საღადაო ბრონებია. ამას რკინაც უნდა რაღაცნაირი და ამას რედის უნდა. ამას რკინა და ანუ ტყავი ყველაფერს უნდა, მაგრამ მოდი ჯერჯერობით ჩვეულებრივი დავიქრავთო ჩვენ. წესით გვეყოფა ყველაფრისთვის. კი ბატონო. დავხედოთ აბა როგორ გამოვიყურებით. წავიდა. ბუმ. ბუმ. ბუმ და ბუმ, აბა რა საკაი დახე ბიჭო, ამას საკაიფოდ გამოვიყურებით. ნინძა ვარ, სუფთა ნინძა ბიჭო. აია! კარგი, ახლა კი გავაგრძელოთ. კარგი, საით უნდა წავსულიყავით? კარგი, ბამბუ პათვეიში წავიდეთ, იმიტომ რომ იქ შეიძლება ვიშოვოთ მშვილდი, ხო, თან დიდი მშვილდი შეიძლება ვიშოვოთ, მეგობრებო და გასწორებს. წავიდეთ. მანამდე რაღაცები რაც მაქვს გავყიდი. ან ზევით ამოვედი? ნუ ზევით. კაი, რადგან ზევით ვარ, ბარემ ვიქნები აქ. ხო, ასევე ჩრდილოეთით გავყევიო. ეს რა შვება? ეს მოიცა? ეს შესრულება ჯერ დაზუსტებით რო არ ვიცი ეს ტიპია თუ არა. ვნახოთ, აქეთ რა არის. რას ყიდის ეს აბა?. მას უნდა მივცე რაღაცეები. კარგი. აგერ ეს, აგერ ესენი, ეს საჭმელია, საჭმელებს არ იყიდეს ხო ესები არა. აი ეს და ესეც. ოპა, ერთ სტაკზე მეტი გვაქვს უკვე საჭმელი, საჭმელი კი არა, ფული. კარგი. გავაგრძელებთ. მგონი ეს აძმა უეჭველი თან. იეს, ეს ტიპია მოიცა. რა წესია განზე მიდიოდა ის არის, განზე მიდიოდა ის არის, განზე მიდიოდა ის არის, განზე მიდიოდა ის არის. ჯანდაბა. ეს არის? ეს არის? ტოვა, მოსარი? ტოვა. ტოვა. მოვასწარი, გადავრჩე. აბა რა, ბიჭო, შენი ადგილი უნდა იცოდეთო. დე. კარგი. კარგია, კარგია. აბა რა საკაიფოდ ვიმიზნებ? მომიჩე, ოპა, ოპა, თან უკან ის რომ აქვს. ოპა, ამას დახე, ბიჭო, ბუმ. ასწორებს. წავედით, ეს ტიპი კიდე რამე შვება? შევასრულეთ. კარგი, ახლა სანამ დავასრულებთ ჩვენი ორიგინალური მისია შევასრულოთ და მასწავლებელთან ჩვენი. რომელიც მგონი აქაა. ხო, აი იქითა. წავედით. მოიცა, შოდით. ოპა, დახე რა საკაიფოდ ვარ შუნდაც. კაი, არ მცალია, ახლა ჯერ ამ მასწავლებელის რასე მეტყვის, აბა. არა. შევიდეთ, ო, ჩონჩხს მენა საშიშია. მოდი ნინძასი არ გვინდა ძმა, ჩვენ ნინძის დონეზე არ ვართ ჩემი ჩემი. მოდით ბიჭო აქ. ეს კაპა თუ რაღაც რომ აი ისა, არა კაპა სხვანაირი მგონი. ო, შულდი ბევრს არ აკლეს, მაგრამ შორში კაია. მოდია. ვაგრძელებთ გასული, ანუ მოდიეთ მე. კაი, ახლა აქ რა ხდება? წავიდეთ. ეს რა? ჩონჩხი. რამოდენიმე ჩონჩხი მოიცა, მშვილდის რამდის დააკლებს, აბა. ოპა, ამათ ისა დავურტყავენ. მოდით. მეორე ტიპიც მოვიდა. გადი, გადი ეს კაპა თუ რაცა ეს ძლიერები არიან. მონსტრები. გადი. ოპა, ხუთი. აი, რაღაცები ამოდის ამჯერად. წავიდით. მოდიმა, იქიდან უნდა მივიდე, როგორც ჩანს. კაი. წავედით ხიდზე, გადავიდეთ. კაპას მივხედოთ. ბუმ, დავაცილე. აბა რა, რა მოხდა? არაფერი. კარგი. ოკეი. უიჰა, ისე ჩანს თითქოს ხელში მაქვს გარჭული. წავედით. დახე სიცოცხლესევით ბრონიც ჩანს. კარგია, კარგია. ოპა, გაჩნდნენ. მოდი აქ. გადი. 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 გადი ბიჭო. აი ხო, ანუ ხო და მერე აი იქით ვერ გადავალ საერთოდ. ის ორი მოვკლათ და ისე წავიდეთ. კაი, დიდი ალბათობით ეს ვიდეო გაგვიყეს რა, ვირთხა. ჩეკპოინტი ვაფშე არ მინახია არცაც. Where is checkpoint? აუ, იქით პარკურია. ბევრნი არიან. ძალა, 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 ძალა. შენი. გადი, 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 გადი. იმედია კიდე ხო არ არიან, არა. გადავრჩი ჩემ. დარხი მქონდა მაგარი ძმა, მაგათ მე ვერ გამკლავდებოდი, შანსი არა. კეი, წამა პარკური გავიაროთ მაშინ ჩვენ. აუ, იმედი არ მოვდები. გადავრჩი. აი, ესაა კაპა ძმა, ესაა კაპა. ისინი ისვრიან მგონი რაღაცებს. წყლის ბურთებს ისვრიან მგონი. ჩამოვაგდოთ რა, შეიძლება მე ჩამოვხსნო მე. ან და მოდი ეს ტიპი მოკლეს მოწმე. აჰა, თავის იმაში გაიცა. არა, მგონი მოვკალი გაიცა, კი არა. იმედია ახლა ჩემი პარკურის ძალები არ მიღალატებს. აბა რა. აბა რა, ბიჭო, წავიდა, მოვედით და ჩეკპოინტიც ავიღეთ. მოდით აქ. კაია, დავამინუსეთ კიდევ ერთი. ვერ გავარტყით. ამას ეშინა თუ რა? აა. კიდე მოვიდა ვინმე? არა. კაი, მეორე სართულზე ავედით. ვირთხა. ანუ და ზოგ ენას მშვილდი ბევრს აკლებს, ზოგს არა. მაგალითად ამას ბევრს დააკლებს. ვიდრე ეს, ნუ ვიდრე სხვებს, თორე ისე ბევრს დიდად არ იკლება. ნუ ალბათ, ვაფშე შეიძლება მშვილდის გაძლიერება შეიძლებოდეს გავტესტოთ მერე. აუ, კარგი, კარგი, გავაგრძელოთ. კარგი, ახლა საით. დიდად მადარდებს, ანუ მოვკლა უნდა ესენი? მოდი ერთის გავტესტოთ, აბა. მოდი აქ. აუ რა შეიძლება. ე ხო გითხრა წყალს ისვრის. მოკვდი. აბა რა მოვკალით. ხა მოკვდა, მოკვდა. აბა რა ბიჭო, რა თქმა უნდა მოკვდა. მაშინ ეს ტიპებიც მოვკლათ, აგერ უკან რომ დავტოვეთ. არ დავინდოთ არც ერთი ბიჭო. მოდი აქ. აა, ჩონჩხი? ჩონჩხიც მოვკალით. კარგი, კარგი. აბა, კაპა. ორი კაპა. გადავრჩი. მოვკვდი. ია! შანსი არა, ამას არ დავუშვებ მე. ჰა, თუ შენ. წავიდა, ბიჭო, მოდი აქ. არ დაგინდობ არანაირად. ბიჭო, მინა. ძალიან ბევრ სირტყმე მინება. გაიგზა? შენი მის შემოტევების დაცელა კი მაინც არის შესაძლებელი, როგორც ჩანს კი. გაიკეცი! სანდა? სად წამიდა? აუ, შენი მას კაპა არის მინა ტვინის ჭამა. მაგ არაშვა არა ჭვიანური. წავიდა. არ მომკვდარა? რა არ მოკვდა კი არა, მეორეც მოიყვანა. არა, მეორე ჩონჩხი გაჩნდა. გაიკეცი. რა მაცელ? ვარ დამაცილი. ბრა. ბუმ. აბა რა ბიჭო, მოდი არ შეჩონჩხო შენ. აი, ორი ჩონჩხი წყალში ავიდა ძმა და გაიცილა. მოდი აქ მეთქი. არა. აუ არა. აბა რა ბიჭო, არც ეც არ დაგინდობთ რა. მაგას დადგმა არ შეიძლება რა დებილობა. კარგი, წავედით. დიდი არ არის. ოკეი. შენი ვირთხა. მოდი აქ. დავაი, მაწონი გიყვარს შენ როგორც ჩანს. მაწონი, მაწონი. აბა, ჩეკპოინტს მივაღწიეთ. კარგია, ფულიც გვაქვს. ვაფშე ბრუნისთვის ვიყიდი მე ახალ რაღაცას, ნუ უფრო საღადაო ბრუნი გვექნება უფრო ეს. ეჰე. მეტი არ ჩამოვხსნი ახლა. ხო ვთქვი, აი ეგრევე ჩემზე სროლა და მიწუნ ძმა. მოდი აქ. ჯერ შენ უნდა მოკვდე. მოკვდი. მოკვდი. მოკვდი მეთქი. შენ არ გესმის მე რომ გეუნე მოკვდი. აუ ისე კაპაზე წინაზე რატო წვალოდი იმენა? პირდაპირ ასე რომ მოკლა არა? აბა რა. დავამინუსე მაგ კაპა. კაპა. კიდევ ერთი კაპა უნდა დავამინუსო. პუშინ. აბა რა, ისევ ავიღოთ. საჭმელი ვჭამოთ, სანამ მოვკვდით. და ახლა ეს ეპიზოდი ცოტა გაგვიწელება მამა რა უშავს. რა ხდება ერთი აქ? მოდი ყველა ერთად შევიდეთ და ბოლოს ძალას გამოვიყენებ. მოდით აქა ბიჭო. ყველა მოდით. აუ არ მოყვებიან. მოდი აქ. მოდი აქ. მოდით ბიჭო, მოდით. მოდი ძმა, სად გარბიხარ? ის გარბის, იმენა აღარ მინდა. ია. ახლა მოდის. რა ხმებია? შემომახტა? ხო შეიშინა ხო რა მოხდა? კაი, საჭმელი. კარგი. კარგი. აა ეს რა ქვია, სტილ, აუ სტილ დამავიწყდა რა არის. ანუ რაღაცა რკინაზე ძლიერ რაღაცა ძმა მახსოვს მაგი. ისა ხო რა, ჩავყურეთ ეს რაღაცა იმაში გამოყენება მეორე დონის მონის დასაქრავად და მოვედით. აი, ახლა დაგვიკვირდი რომ ეს გონი სხვანაირი ყუთია და რაღაცა დააგდო. ხო, აი ამას დახედი და იმას დახედი მერე. უკან, მოიცა უკან შეიძლება იყოს საიდუმლო. გვიჭირდა არა. აქ რო რამე საიდუმლო ყოფილიყო, საღადაო იქნებოდა. და წავედით! ერთი სიკვდილი და 35 კილი. და 275. არა, ერთი ლეველი დაგვაკლდა რა და გავაძლიერებ მეთქი ხმალს. კაი, ვნახოთ აბა რას გვეტყვის მასტერ ლუიჯი. კაი, ესე იგი ის ჩაკეტილი ადგილები რომ იყო, ის უნდა გავხსნათ და ანუ მასტერზე უნდა ვიდეთ, მაგე რომ გაიხსნათ დონეზე. აი აქ უნდა მავიდე, მასტერზე უნდა ვიდეთ, ანუ ნინჯა რომ ჩავმარცხოთ, მასტერზე ავალ და მერე კიდე ვიღაცეები, ხო, მერე ვიღაცეები გვიტევენო და უნდა დავიცვათ სახლი. კარგი, მოდი ბანე მისიები შევასრულოთ და თან მგონი ლეველებიც გვემატება. ესე იგი ამას უნდა დავეხმაროთ გადატანაში და ანუ უნდა დავიცვათ რა აი აქაურობა და 15 კოინს და სწრაფ გადაადგილებას მოვქცემ. სეიდან გვიტევ რა ამბავი ხარ ჩემ ძამ ბევრინი ხო არ ხართ თქვენ ქურდებო თქვენ მოდით აქ მოდით აქ. ო დამერხა. მოდით ბიჭო. დამერხა მაგრად ანუ. ვა. ზო? ზო? წამო ახლა ბრონი ვიყიდოთ ახალი. კაი, წავედით. ამაში არაფერი არ მახსოვს. კარგი. იქ ეს რაღაც ცენტრი რომ ცენტრში ვნახოთ რა ხდება, აბა. აუ, შულცას რომ ქონდეს რამე სპეციალური ძალა გაასწორებდა. აბა, მცველები. შენ. რა თქვენ თუ არ გაგლახოთ. ეს რა შვება? ეს რა შვება? მოდი აქ. ბანდიტ. და როგორ უნდა შევტივო ძმა ამაც ერთ. მგონი ამას მერე უნდა შევებრძოლო მაგათ, მაშ ალბათ. ესე იგი მოვედით და როგორც ხედავთ მეგობრებო, ლეველი მომემატა. აქ ვიყავი მოსული ერთ ისე და შემაჩნია რომ მარტო, აი ძალიან ცოტა მარტლა, როგორც კი დაინახეთ 10 ლეველამდე და უცბად პატა ისა იზიზე, იზი თუ რაღაცა რომ იყო ნოვისი, მაგი გავიარე, პირველად რაც გავიარეთ ისა რომ უცბად მომატებოდა ცოტა. ერთი ორი კაცი მოვკალე და აი ასე. გავაძლიეროთ. ოპა. ოპალა. ავიღოთ. ოპა, მოსახე ბიჭო. სადა, ნუ დიდად არ შეეცვლილა არაფერი, მაგრამ დიდად კი არა მგონი ვაფშე არ მოიცა? არაფერი. კარგი. რა ვიცი, მშვილდის გაძლიერება თუ შეიძლება. მშვილდის დადება არ შეიძლება. კარგი. კარგი. მოიცა ეს ტიპი რას გვეუბნებოდა? ბრო, ბრატ, შენ კაი, არ მაინტერესებს, ესე იგი. კარგი. წავედით ბრონის გასაკეთებელთან. ეს საჭმელს ყიდის, ესეც. იცი? იამი. როგორც რატომ ვიყიდე? ძალიან ძვირი ღირდა თუ არ ვცდები. ჩემ 48 რაში გადამახდევინა. მოიცა აქ საჭმელთან ხო შევლებ შენახვას? ძმა, აქ შევლებ უეჭველი შენახვას. კარგი, გავაგრძელოთ. აუ, კაი, იქ მივალ და დაგიბრუნდებით. მოდი ვიყიდოთ ახლა. ხო, ვიყიდოთ. ნახოთ. ო, მგონი არ გვეყვება. ყველა დავხარჯეთ აბსოლუტურად რაც მქონდა. კაი, ეს ბრონი მინდა. აუ, ახლა ესენი არ ყოფნის. აუ, ვიშოვი და დაგიბრუნდებით რა. ერთიც ვიშოვი მეგობრებო და მეორეც და წესით უნდა გავეყოს. და გავეყო რა თქმა უნდა, მაგრამ ეგ ბუმ ბუმ, აღო მარტო ის რომ ვერ ესა. ოპა, იმენა ბიჭო, ამას დახეტო. იმენა, სამურაი ვარ ახლა, წეღან ვიყავი ნინძა, ახლა ვარ სამურაი, ძმა. მოდი შევინახოთ ჩვენი ნივთები. ჩვენი ნივთები. კაი მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით ნახვამდის და ჯერ გამოიწერეთ და დალაიქეთ და დააკომენტარეთ აუცილებლად. კარგად.